საერთაშორისო ოლიმპიადებ ში გამარჯვებული მოსწავლეები დაჯილდოვდნენ საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილემ ლია გიგაურმა და შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის დირექტორმა. სულხან სისაურმა ინფორმატიკის, ბიოლოგიის, მათემატიკისა და ფიზიკის საერთაშორისო ოლიმპიადებში გამარჯვებულ მოსწავლეებს სამინისტროს სახელით ფულადი ჯილდოები გადასცეს. მოსწავლეები მაღალკვალიფიციულ და გამოსულ მეცნიერთა ჯგუფებმა საერთაშორისო ოლიმპიადების კომიტეტების მიერ დადგენილი პროგრამებით მოამზადეს. წარმატებული მოსწავლეების ახალისება სამინისტრო მომავალშიც გააგრძელეს. და მეცნიერების სამინისტროს ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროექტია საგნობრივი ოლიმპიადები. წელს რა მოსწავლე მიიღო საერთაშორისო ოლიმპიადაში მონაწილეობა და იქედან დაბრუნდა გამარჯვებული, ჩვენთვის ეს სამაყოა და მეორეს მხრივ გარკვეული ვალდებულება არსებობს იმის, რომ მათი мотиваცია გავზარდოთ. შესაბამისად მომავალ წელს იმედი გვაქვს, რომ უფრო მეტი მოსწავლე მიიღებს საერთაშორისო ოლიმპიადაში მონაწილეობას. ჩვენ უზრუნველყოფთ როგორც შერჩევას ამ ბავშვების ნაკრები გუნდებისა, ასევე მათ ძალიან ინტენსიურ მომზადებას და შემდგომ უკვე მონაწილეობას ამ ოლიმპიადებში. ამ ბავშვებმა გაიარეს ძალიან ინტენსიური ერთთვიანი მოსამზადებელი კურსი, როგორც თბილისში, ასევე დაბა ბაკურიანში. ამ კურსის შედეგად უკვე შეიძლება საბოლოოდ ნაკრები გუნდის წევრები, რომლებსაც მიიღეს მონაწილეობა ამ ოლიმპიადებში.